დილა მშვიდობის მეგობრებო. აეგრე, ბევრი კოცნით შემოვარდი თქვენს ცხოვრებისეულ და ყოველდღიურ რუტინაში. როგორ ხართ მეგობრებო? არა მიშავს, კითხავთ და ბარემ გეტყვით, რომ არა მიშავს. ისევ მტკივა, რა თქმა უნდა, ყელი და დასიებული მაქვს ნახევარი მხარე, მაგრამ ვდგავარ. ეგ უკვე კარგია, რომ ვდგავარ. ხო და ყავა უნდა დავლიოთ, იმიტომ რომ მე დილით ყავა არ დამილევია და უარეს გეტყვით, უკვე შუა დღეა. რა ის დილა. თითქმის შუა დღეა. ამოვიღოთ ჩვენი კოვზი. მირთვი დედა, რა გეხვეწები თუ გიყვარს დედა, მიდიდე. მიდი ნუ გწინავს. ხო და მოვადუღოთ მოკლედ. სახეზე არაფერი მისვია. გარდა ამისა, რომ მოვიწესრიგე ჰიგიენურად წასმით არაფერი არ უსვია ქალბატონ და დოდის. როგორც ხედავთ, ოდნავ ხასიათზეც მობრძანებული გახალავართ. უბრუნდები ჩემს რუტინას, ასე რომ ვთქვათ. ხიარულების რუტინას. ასე. და წავიდა სოფელში. და ცუდი ისაა, რომ ჩამოვა თუ არა, მერე მიფრინავს საბერძნეთში. რას ვიზავთ? აღარაფერს ვეღარ ვიზავთ ამ ამბავს. ამაში დავლიოთ თუ ამაში. ანუ რაღაცა თეთრში ძალიან მომწყს და ამაში დავლიოთ. ჩემო მომახმაჩქა გოგოებო. ძალიან მიყვარს სიჭიქები. ჩემი ნაბორის გაგრძელებაა მოკლედ. მაგრამ ის არის ესენიც მაქვს, ხობიც მაქვს და ჯერ არ ვხსნი. ცოტა ეს რომ მიმემტვრობა, მე გავხსნი. იმიტომ რომ საწავიღო ხანდა ინჭიქა. მარიკო მირთვი დედა გთხოვ რა. ანუ სულ მირთვი მარიამ რატო უნდა ესმოდეს ყველა სამსახლიდან. იცით მე შემიშალე უკვე. ვადევნებდი თვალს საერთოდ ეს დღეებითი თხოვნობა რო არის დედას წასვლაც მაგიტო მეშინოდა ძალიან თხოვნობის გამო ამდენი ჩარჩენილი ადამიანი და მე ნანუკა ჟორჟოლიანის გვერდი ვნახე, სადაც გაუშვეს მოხალისეები, ხალხმა ჩარიცხა ფული და ასე შემდეგ და ისეთი ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა, მაშველებიც თავის რაღაცა საქმეს აკეთებენ, არის შემთხვევა ვერ მიდიან, არის შემთხვევა მიდიან, თოვლის გადაღებას ელოდებიან, მაგრამ ერთი რაღაც არის თოვლის გადაღებას რო ელოდები, რომელიც ისე თულს რო რა გითხრათ და ბავშვებს აწევთ ნახევარი სახლი თავზე, ვინ რომელი ბავშვი დაგელოდება და დიდი როდის გადაიღებს თულს რო უშველო. კაი, ეს სხვა ამბავია, მაგრამ ანუ ეგ რაღაცა ვერ გავიგე და არ მომწონს და უნდა არსებობდეს კაცო ეხა ასე თქვან ვითარებულ ქვეყანაზე რო გვაქვს პრეტენზია, რაღაცა უნდა არსებობდეს გზები, რითიც ტექნიკა უნდა არსებობდეს, რითიც აემხელა თოლშიც შევა მანქანა და არის ხო, მყავთ სხვა ქვეყნებს და დრო არ ვიყიდოთ ბატონებო. ამდენ საათებს რო ყიდულობთ და ამდენ დებილურ რაღაცებს რო აკეთებთ ქვეყანაში, არ გვინდა ტექნიკა ვიყიდოთ. რომ მოთხოვს ნახე, ჩვენ შვიდად ვიყოთ, რომ კაცო არის ტექნიკა და მოვლენ, ანუ შვიდად ვიყოთ. ვიდეოები არის გავრცელებული, სადაც დიდ თოვლობის შედეგად როგორ წმენდნენ გზებს, როგორ შველიან ხალხს და რა ამხელა 2-3 მეტრ თოლში ჩადიან და თხრიან ამ თოლს. ვაიმე, ხო შეიძლება ვიყიდოთ ერთი ცალი გვეგდოს, რა იცი რაში გამოგვადგეს. ნახე, აქაც მაგრად მოთხოვა. თურმე გვჭირდება. ესეა. ამას თავისი ფინჯანი არ აქვს.
ხო და დედასია და მე წამოვიღე. ხო და ძალიან მოწონს. დავადგეთ თავზე, თორე ჩემი ამბავი რო ვიცი, გავიხედები, გამოვიხედები და მორჩა შენი ყავა უკვე გადმოსულია ფანტანიით. დავკეტოთ ფანჯარა. და საკმაოდ განიავდა, დიდხანს მქონდა ღია. მე ხო ისავ არა ქვია მანია, მაგრამ ფანჯრები ღია უნდა იყოს. აუცილებელიც არის ჰაერი უნდა გაიწმინდოს. ესე იგი, ვუყურე გოგოებო, რაღაცა სტატისტიკის რაღაც იყო მოკლედ, რო გიხსნათ. და იქ საუბრობდნენ ადამიანებზე, რომლებიც არიან ძალიან დიდი დროით შენობებში, მათ უფრო დავირუსებაზე და საუბრობენ ადამიანებზე, რომლებიც რაღაცა დროს ჰაერზე ატარებენ. რამდენად ნაკლებია საფრთხე დავირუსების. ანუ რა გამოვიდა, რომ ადამიანების ჯგუფი, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის შენობაში, ის ადამიანები მეტად ხდებიან ვირუსის მსხვერპლი და მეტად მალე ცივდებიან, ვიდრე ადამიანები, რომლებიც ნაკლებ დროს ატარებენ შენობაში, ან შესაძლოა გაატარონ დიდი დრო, მაგრამ ასევე რაღაცა დროით იყვნენ ჰაერზე. Ну, რა თქმა უნდა, ჰაერი არის მნიშვნელოვანი და უფრო მეტად გასაგებიც არის, რომ ჰაერზე როცა ხარ მეტად ნაკლებია საფრთხე გაციების, ვიდრე შენობაში იმუნიტეტი, ასე ვთქვათ, იმუნიტეტზე გამახსენდა დავლიოთ იმუნიტეტი ქვეითდება. აი მე დედიკო გული მიკვდება რა არის და შეხველას არ ეშველა შვილო არაფერი ქვეყანაზე. არაფერი არ ეშველა, აღარ შემიძლია რა. დავლიოთ, ჩემს სახლში არის ჩვეულებრივი ჰოსპიტალი. იმდენი ის არის წამალი. ავანჯღრიოთ. მეგაროიალი ქვია. ინფანსია წერია რაღაც არ ვიცი მოკლედ და ამას ვსვამ 2 დღე ჩამივარდა, ვერ დავლიე კი არა, საერთოდ წყალიც არ დამილევია ის 2 დღე და ახლა გავაგრძელე. არ უნდა ჩავარდნილიყო, მაგრამ ფიზიკურად არ ვიყავი აქ. ცაში ვიყავი უკვე ნახევრადასული. აი კი ხედავთ ამ ზონას მთლიანი როგორ არის ჩაშესიებული და ზოგადად სახე იმასთან შედარებით ვიდეო რო დავდე, იმასთან შედარებით კარგად ვარ. ხო, მაგ ვიდეოზე მინდოდა ხალხო მეთქვა. თქვენ ნორმალურები თუ ხართ ერთი გავაკეთეთ. ქას თავი გამჭირვებია. ისეთ სუდათ ვარ. ყველანაირად ცუდად ვიყავი. და გადავწყვეტე ჩამეწერა ვიდეო. რაღაცნაირად ცოტა გულზე მომეშვება თქო. ჩემი ხმის გამო თუ გაღიზიანდით ხალხო, ასეთი ხმა მქონდა და ხმა საერთოდ არ მქონდა, აქედან დავიწყოთ. ისეთი როგორიც თუნდაც ახლა მაქვს და ახლაც არ მაქვს, ხო, ჩემი ხმა რეალურად. ხო და ცრემლები რო წამომევიდა, რომ დედის პრეზენტაციაზე ვერ დავესწარი იმ ხალხის გასაგონად, ვინც ის პრეზენტაციაზე ტირის, თქვენ პრეზენტაციაზე არასოდეს რო არ ვიტირებ, ალბათ გასაგებია. იმ დედის პრეზენტაციაზე ვტიროდი, რომელიც 16 წელი არ იყო საქართველოში, 16 წლების მერე ვნახე დედა და ვერ დავესწარი მაგ პრეზენტაციას. ეგ ტვინი იმიტომ გაქვთ, რომ ამუშაოთ. და ადამიანი, რომელიც არის ასეთი გამწარებული, ასეთი განადგურებული ემოციურად, შინაგანად არ შეიძლება მსგავსი ტექსტები დაუწეროთ, ხალხო. მარტივია. მე რატომ არ ვუწერ ესეთ რაღაცებს სხვებს? აი, უბრალოდ მაინტერესებს, ხო? მარტივია. თორე პრეზენტაციაზე იცი რამდენგან არ წავსულო, არ მიდირია. იმდენი რამე ხდება საქართველოს პრეზენტაციაზე ტირის. დიახ. იმდენი რამე თუ ხდება და ქვეყანა თავზე გენგრევა, ზიხარ და ჩემ ვიდეოს უყურებ. წადი შვილო, რა ვიცი, მაშველად.
თორშია ხალხი ჩარჩენილი, რატო არ მიდიხარ? თუ ეს წერა უფრო მარტივია ალბათ, ხო? არ გვინდა რა ეს პათეთიკური რაღაცეები და მოჩვენებითი საქართველოს მოქალაქეობა. არ გვინდა. ყველას გვაქვს ჩვენი ტკივილი საქართველოზე, ყველას გვაქვს ჩვენი წუხილი ამ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენი აგრესიები თქვენ თუ შეინახეთ რა. მე ვარ მხიარული ადამიანი, მე მინდა რომ ბევრი პოზიტივი გავცე და თუ 1000-ში ერთხელ ცრემლი წამომივეს, იგი ძალიან მტკივა. და მალადეც თქვენ, ყოჩახ, თქვენაირ მაყურებელს რა ჯობია. გაქრით აქედან ეგეთები რა ძალიან გთხოვია. უხორმესი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ აი კომენტარებს რო გადავხედავ, გული მითდება. იმდენი საოცარი სანუგეშო სიტყვები იყო ხალხო, თქვენ ხართ ადამიანები. და ადამიანები, რომლებიც ესეთ კომენტარებს წერთ, თქვენც ადამიანები ხართ. ოღონდ ვინ არიან კაცო? ყვითა. ყველაფერზე გამიგია ქილიკი და ყველაფერზე გამიგია კუდის აი ესე ბმა. როგორ შეიძლება ხალხი? მე ადამიანი ვარ, ის კი არა ვარ ქვა. ზის ვაქო და მოთქვამსო თავის რაღაცა პრეზენტაციაზე. ძალიან აქვს ხალხს ენა წაგდებული ზოგადად, დააკვირდით. ძალიან. აი რო გადახედოთ ადამიანების ვიდეოებს და მათ კომენტარებს. აი ენები. მითის ერთმანეთის ლანცღვა ჩაქრა. რა ვიცი ასეც. რატო ბოროტდებით ხალხო ცხოვრებით ნუ ხართ გაბროტებულები, იმიტომ რომ ყველას თავის წილი აქვს რა. ყველას, ყველა ადამიანს. თანდათ გიჟდები არ გეწყინოს რომ დააწერე ხო. აი არ მეწყინო. გიჟდები. კაცო, ეს სამყარო შეიშალა. სამყაროს ერთად ჩვენ ხა სამყაროს ჩვენ წარმოვადგენთ და ანუ ჩვენ შევიშალეთ რა. ხო და 100% ვეთანხმები რომ სამყაროა შეშლილი. თანდათი. მაგრამ არა უშავს. თავარია ახლა ბოლომდე არ შევიშალოთ და ხა ცოტა რომ ეგ არაფერი. ცოტა ყველას გვაქვს ეგ. ეგ ამბავი. მინდა გავაგრძელო, ასე ვთქვათ, გუშინდელი თემა. მე დაგვირდით რომ აუცილებლად გავაგრძელებდი და ზოგადად ის თემა ცალკე მინდოდა მესაუბრა იმ თემაზე, მაგრამ ამ ვიდეოშივე გავაგრძელებ, გვაქვს იმდენი დრო რომ ამ თემაზე კიდევ ვისაუბრო. ეს არის ცოლქმრობაში მოთმენა, დათმობა და აი ეს პრობლემები განვიხილოთ ცოტა ხნით. მოკლედ რაღაცა პერიოდი გოგოებო ვიფიქრე რომ ანუ ეს არის ცოლქმრობა. შოკში ვიყავი, აი პროსტა შოკში ვიყავი. ვერ ვიგებდი რომ ანუ ამისთვის იკლავს ხალხი თავს რომ არ გაგათხოვდეთ თუ რაღაცა ანუ ვერ ვიგებდი რა ხდებოდა ჩემს ცხოვრებაში ვერაფრით ვერ დავდგინდი რა მოხდა. პირველი ჩემი შეცდომა იყო ის რომ გავთხოვდი ძალიან უცებ და მოულოდნელად მაშინ როცა მე ისევ ვაპირებდი საბერძნეთში წასვლას, მაშინ მე როცა სხვა გეგმები მქონდა, რაღაცები მქონდა და მეგონა რომ მეტყოდა რატომღაც კობარო ხო, ნუ მოდი რაღაცა გეგმები იმას ქნა და მე ანუ რაღაცა დაწყობილად მეგონა იქნებოდა და არ მოხდა. ჩვენ რაღაცა პერიოდი დაშორებულები ვიყავით, ნაჩხუბრები ვიყავით, შესაბამისად იმის პირობა, რომ ცოლობას მთხოვდა, წინა პირობა არ იყო. ამიტომ რა რდედა
ცივა, მოდი საყვარელო ჩაიცვი. ამიტომ ვერც წარმოვიდგენდი სიმართლე გითხრათ, რომ ეხლა ცოლობას მხოლდა რა. თუმცა არ ვიცი ხა ამ თავში რა წამომიარა, რომ ჯერ არას გავიძახდი და ხوار გადაირიე და ზეიმები მაქვს და იმედე და ნუ მოკლედ გამგიშდი არა თქო. საბოლოოდ დავთანხმდი მოკლედ. მოდი მოგაფაროდეთ იკოსის რატო გცივა. ამიტომ იმდენად უცებ მოხდა ხო ეს ყველაფერი, რომ ცოტა ვერ გავიაზრე ალბათ რაღაცეები რა. რამაც გამოიწვია ის, რომ ეს მარტო ჩემი მხრიდან არ ხდებოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად გამოიწვია ის, რომ რა ყველაფერზე ისე ვიყავი რა, აი ბატონო, როგორ რაღაცა ვერ გავიაზრე, რომ ოჯახი ვიყავი რა. უკვე ოჯახი ვიყავით. მიუხედავად იმისა, მე საქმე, როგორც ასეთი საქმე არ მეზარება საერთოდ. და პირიქით ძალიან მიყვარს საქმეების კეთება, იგივე სახელად, ნუ მოკლედ აი ეს რაღაცების სადილების კეთება და რაღაც. უბრალოდ ისეთ რაღაცებზე ვკამათობით, აი ეხლა რომ ვუყურებ, ხო? ვერ ვხვდები რა იყო საკამათო. და რაზეც ვხვდები, რომ ხო, აი ეგ იყო საკამათო, იმასაც არ ვთმობდი. ნახე, აი რაღაცა მომენტში რო იყო, რომ ცოტა ემოციურად იყო ჩემი ქმარი. რაღაცაზე რაღაცას გაბრაზდა, რაღაც არ მოეწონა, რაღაც ეწყიდა, რა ვიცი, აი რაღაცა ხო დაუშვათ. რქებიდო ასკდებოდი, რასაც გვია და არ ვაცდიდი თუნდაც ადამიანს იმ მომენტში, რომ ერთი წუთით თავი დაეწყნარებინა, ხვდებით? მაგ დროს ყოველთვის კარგია, რომ ადამიანს რაღაცა ადროო რამდენიმე წუთით რომ აი დაცხრეს, იმიტომ რომ როცა არ არის დამცხრალი ემოცია და შენ ზემო და კიდევ რაღაცა რქებით მითხარ, იქ აუცილებლად იმაზე მეტი კონფლიქტი მოხდება, ვიდრე უნდა მომხდარიყო, იმაზე მეტი წყენა იქნება, ვიდრე მანამდე უნდა გწყენოდა იმ რაღაცა პატარა ინციდენტის გამო და ვერ ვაკონტროლებდი ამას, ანუ ვერ ვხვდებოდი, რომ რატო უნდა იმას ვქნა და ესე ვიყავი რა. ანუ ძალიან მარტივ რაღაცაზეც კი, ძალიან ისეთი მყარი და ძალიან მკაცრი პოზიციები მქონდა, იყო ეგეთი დღეებიც მოკლედ. რომ ანუ რაღაც სურქები მქონდა გამზადებული რა. გავიდა დრო, მარიკო, მარიამ ხომ არ დაგავიწყდა რომ დღეს არაფერი გიჭამია შენ. მაწონი გინდა გამოგიღო? გინდა მაწონს მიირთმე? აბა რა გაგიკეთოს დედამ? რა გინდა მითხარი? არაფერი არ გინდა? ჰა? რაღაცა დრო რო გავიდა, საკმაოდ კარგი დრო სხვადასხვის. მეტად გავიცანით ერთმანეთის ცოლქმრობაში. მოდი შევთანხმდეთ, რომ შეყვარებულობაში გაცნობა კიდე სხვა რამეა და ცოლქმრულ ურთიერთობაში გაცნობა, შეცნობა, მიღება იმ ადამიანის მისი უნარჩვევების თუ მისი ქცევების თუ მისი ყველაფრის კიდე სხვა რამეა. ანუ შენ იცნობ ადამიანს, მაგრამ რეალურად ცოლქმრობაში კიდე რაღაცა განსხვავებებს ხედავ იმ ყოველდღიურს, რასაც შეყვარებულში ვერ დაინახავ რა. და ამის გამო ვიყავი შოქში, ანუ რაღაცებს ვერ ვიგებდი და ვერ ვაანალიზებდი, რომ ეს არის რეალური ცხოვრება და არა ის სხვა რამეა, ეს არის რეალური ცხოვრება რა. მერე საკუთარ თავთან ძალიან ბევრი ვიმუშავე, ასე რომ ვთქვათ და როგორ ვიყავი, იცი, საკუთარ თავზე დავიწყე მუშაობა. ანუ ერთ რაღაცას მივხვდი, რომ შენ გინდა ეს მამაკაცი? ჩემ თავს ვკითხე. რომ იყოს შენი მეგზური. პასუხი მივიღე, კი, მინდა საკუთარ თავისგან. ასე აპირებ გაგრძელებას? კითხე ჩემ თავს. ხო, და ეს ყველაფერი სერიოზულად ხდებოდა და ეს არ არის, რომ
სერიოზულად მუშაობდი საკუთარ თავზე. და ყველას გირჩევთ, ვინც ემოციურები ხართ, ან არ ხარ ემოციური, მაგრამ რაღაცა კრიზისი გაქვს, საკუთარ თავს კითხე რაღაცეები და რა პასუხებს მიიღებ, ამ ყველაფერს დააკვირდი რა. პასუხი რომ მივიღე, რომ კი, მინდა ეს ადამიანი იყოს კიდე ჩემს ცხოვრებაში, ასიაპირებ გაგრძელებას ვკითხე. და მივხვდი, რომ ასე გაგრძელება არ მომწონდა, იმიტომ რომ ვიყავი დისკომფორტში, არ ვიყავი პროდუქტიული არც სამსახურში, არც საკუთარ თავთან ვიყავი ჰარმონიაში, არაფერში, ანუ ყველა კუთხე იყო თითქოს არეული, რაც მიქმნიდა საშინელ დისკომფორტს და აი გაქცევა რო გინდა საკუთარი თავიდან, ეგეთი შეგრძნებები მქონდა რა. მერე ვუთხარი ჩემ თავს, რომ გვანცა ნახე, მოდი სცადე რაღაცები შეცვლა. ეს სცადე. თუ შენი ცდა ვერ გაამართლებს და თქვენ ისევ დაძაბული ურთიერთობები გექნებათ კვირაში ორჯერ, ერთხელ თუ რა ვიცი, 5ჯერ თუ 15ჯერ, მაშინ ესე იგი არ ხართ ერთმანეთის ადამიანები, არ ხართ და უნდა დაასრულო. დავიწყე ჩემს ემოციებზე მუშაობა და ეს ფეთქებადობის დონე დავწიე, აი რამდენიც შემეძლო. და როცა რაღაცა იყო ხოლმე, ელემენტარულებზე ახალ ხო საუბარი. ანუ ისეთებიც ყოფილა, მაგრამ ელემენტარულებზე. რეალურად ხო ელემენტარულებიდან იწყება მერე ხო ის პრობლემებიც. და რაღაცები რო ხდებოდა ხოლმე, ძალიან შვიდად დავიწყე პასუხების გაცემა. ძალიან ელემენტარულებზე, რაზეც იქამდე შემეძლო გადამეწვა სამყარო. ძალიან გავუკვირდა ჩემ ქმარს. რა ხო კარგად ხარ, ანუ რამეა ტემპერატურა ხო არა რაღაცა. გაუკვირდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემი ემოციურობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გასაკვირი იყო. მაგრამ არ გეკონოდ რომ ანგელოზია ჩემი ქმარი, უბრალოდ ჩემ თავზე დავიწყე მუშაობა. და გადავწყვიტე რომ მოვერგოთ ერთმანეთს და რაღაცების დათმობით ვნახოთ რა გამოვა. და გაცნობით ერთმანეთის, დათმობით მარტო არა, გაცნობის. დავიწყე მეტად დაკვირვება რაზე როგორ რეაგირებდა ჩემი ქმარი. და იმის მიხედვით დავიწყე ჩემი ემოციების მართვაც. მარტო მე არა, თავადაც მუშაობდა ამ საკითხზე, იმიტომ რომ რაღაცაზე რომ ძალიან აუფეთქდებოდი ხოლმე, ცდილობდა რომ იმ მომენტში ცეცხლიზე ასანთი არ მოეგდო. ნელ-ნელა ეტაპობრივად, გოგოებო, შეიცვალა ის, რომ დაუშვათ გეუბნებით. თუ კვირაში 3ჯერ იყო მისტერ და მისის სმიტების გაგრძელება ჩვენ სახლში, შეიცვალა ეს მდგომარეობა და იყო კვირაში ერთხელ, მაგალითად, მე ეგეც შეიცვალა და ძალიან დიდი გავიდოდა კაცოცხლები და არაფერი ისეთი დაძაბული ან რაღაცა გაბიჟკა, არაფერი არ ხდებოდა. ამით რისი თქმა მინდა, ნახეთ, რქებით ყველაფერს აღარ ვაწვევი. ეს იმას არ ნიშნავს, გოგოებო, დათმობა არ აგვერიოს იმაში, რომ აი მოვიდა, მაგინა მაფურთხა, დავთმე რა ვქნა ოჯახი მინდა, აი რაღაცა დამარტყა რა ვქნა ოჯახი მინდა, იქ არ გაგიშვა, ის არ ჩაგაცვა, გიკრძალავს ყველაფერი რა ვქნა ოჯახი, არა. მსგავსი არ მომხდარა არაფერი. იმიტომ რომ აი ეს რაც ამ წავს მე ჩამოვთვალე, არის ის, რომ სამყაროს გადავწვავ კი არა. წარმოდგენა არ მინდა რას ვიზავ, ანუ ეგ კიდე სხვა რაღაცა არის, რაც არის უპატიებელი, ცემა უპატიებელია და ეგეთი კაცი არ შეიცვლება წერტილი.
მე ვსაუბრობ იმ ყოფით პრობლემებზე, რაც სანამ ალბათ კარგად ერთმანეთს გაიცნობთ, შეეწყობით, მაშინ რო არის კრიზისი ცოლქმრული. იმ ეტაპს გულისხმობ. თორე ის რაღაცები, რაც მე დღესაც არ მომწონს დაუშვათ და ვერ მოგეწონება, კაცო, ყოველთვის ვერაფერი, ხო, სხვადასხვა ადამიანები ხართ. არც დღეს არ მომწონს. და ადრე თუ სხვანაირად ვიტყოდი და გამოვხატავდი, რომ არ მომწონს. ახლა ვეტყვი ხოლმე, რომ ვაიმე გეხვეწები რა ეს თვისებარით ვერ მოიშორა. სხვანაირად ვეუბნები. ანუ ჩემში ეგ ემოციები დაცხრა. აღარ ვარ ეგეთი. წადი დედიკო იქ დაჯექი გათბი არ გინდა? მიდი ჩემო სიცოცხლე, გაიქეციდე. მიდი ჩემო ლამაზო, მიდი ნელა გადიდე. მიდი ჩემო პატარა, მიდი. არ ცივა და რატო გცივა, შენ სიცხეს ხო არ გაძლევს. მიდი ჩემო ლამაზო, მიდი. დაჯექიდე მან. დაჯექი საყვარელო. მიდი ჩემო ლამაზო, მიდი. ხელი არ დაიწვადე ოღონდ. რა იყო დე, ცუდად ხარ? მარიკო, ცუდად ხარ დედა? დედკო, აგა სადა ყოფილა? ხო, ჩემო ლამაზო, ბოდის გიხდით. დღეს უკვე ასე ვეუბნები. ადრე თუ ვეტყოდი, რომ რა არის კაცო ეს ჭიქა სულ ახოჯება აქეთ იდოს და რა გადავდგავდი გვიყანა. ახლა ვაიმე რა იყო ჭიქის ჩადება დაგეზარათ ხალხობდი ჟარაჩი. ანუ სხვანაირი ვარ, სხვანაირი ოღონდ ეს ძალით ვერ მოხდება, გესმით? ვერ მოხდება ეს ძალით. ეს უკვე იმდენად ორგანული გახდა და იმდენად მივიღე და მივხვდი, რომ აი ეს რადიკალური ყველაფერზე არ გამომადგება მე. ცხოვრებაში არ გამომადგება, აქ ცოლქმრობას რო თავი დავანებოთ, ცხოვრებაში არ გამომადგება აი ეს რაღაცა გაგიჟება და არ გამომადგება. საკუთარ თავს ამით ვნებ. ამიტომ რაც ეგ ამბავი მოგვარდა, რა თქმა უნდა, მხოლოდ ეგ არ იყო ახლა პრობლემა, რომ თქვა ჩემი ემოციები, არა, ბევრი პრობლემები იყო, რაღაცეები, რაც თავადაც მოაგვარა, თავად როგორც ადამიანმა იმუშავა საკუთარ თავზე და რაღაცებში გამიგო, თუნდაც ნახეთ, მაგალითად ყოფილა შემთხვევა, როცა დოდონაზე გვიჩხუბია ძალიან დიდხანს, რომ არ მოსწონდა დოდონა. ჩემი პერსონაჟი არ მოსწონდა, რაღაცა მომენტი ქონდა, რომ მე ხალხი დაქცინებს თუ რაღაც, ანუ რაღაცა ვერ გაიგო, გესმით? აი ეს ჩემი ის, მაგრამ მივაღებინე იმით, რომ პირველი ჩემი პოზიცია არ დავთმე. ნახე, მე ვარ მსახიობი, ვუხსნიდი და ეს არის ჩემი ცხოვრების შემადგენელი ნაწილი. მე მესმის, რომ შენთვის რაღაც არ არის მისაღები, მაგრამ ჩემთვის შენი აზრი არ არის მისაღები, რა ვქნათ? იმიტომ რომ მე ვარ ქალი და იმიტომ რომ მე ვარ ცოლი, ამიტომ ხო კარგი აღარ იქნება დოდონა გავაუქმო, არ მოხდება. ანუ ვიყავით ძალიან კატეგორიული ამ საკითხში, რომ ეს არ მოხდება და დასრულდა. შენ გინდა ჩემ ცხოვრებაში იყავი, მაგრამ შენ მომთხოვ ისეთი გადაწყვეტილების მიღებას, სადაც არის ჩემი სული და გული ჩადებული და დღე და ღამე ამაზე ვმუშაობ. მერე დაიწყო უკვე რეკლამების დაკვეთა, დაიწყო ტელევიზიებმა ჩემთან თანამშრომლობა და რაღაცნაირად მოეწონა, ანუ მიხვდა, რომ მე რასაც ვეუბნებოდი, რომ ყობა მაცადე, მე ამით რაღაცას მინდა მივაღწიო, მაცადე, გამოვიდა. და ეხლა უკვე ეს მისთვის ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, შესაძლოა დღემდე არ მოსწონდეს, მაგრამ ჩემამდე ეგ ამბავი აღარ მოდის. ასევე ვლოგებს რო ვიღებ, აბსოლუტურად მზაობა აქვს იმის, რომ დამეხმაროს იმ კუთხით, რომ არ უნდა გამოჩენა, მაგრამ ქაოსში ხო არ იქნება, როცა ვიღებ მაგალითად, ხო, თუნდაც. ან რაღაცა მომენტში არ მინდა ბავშვი ჩანდეს, ბავშვს გაიყვანს გარეთ, ხვდებით, უკვე ხელს მიწყობს. აი ნახეთ, ეს რამდენი რაღაც ჩამოვთვალე და რამდენი საკამათო იყო, იცით, ვერც წარმოიდგენთ. ეს მოვხსენით. და ასევე ძალიან ბევრი რაღაც მოვხსენით და საბედნიეროდ გადავდეთ გვერდით.
და დავიწყეთ მეტად ერთმანეთის პატივისცემა, დათმობა, გავიგეთ უფრო ერთმანეთის ხასიათი, რა, როგორ, რანაირად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეყვარებულობა არის სხვა რამე ხალხოს, სხვა რაღაც და არ შეიძლება რომ შევადაროთ თანაცხოვრებას, არ შეიძლება რა. ამიტომ ახლა უკვე რა თქმა უნდა კარგად ვართ. რა თქმა უნდა, ახლაც გვაქვს პრობლემები ხარაზე ხარცშება. ლაკი წავისვა ღამით ამაზე გადაიროს, აი მე რას უნდა გასახში და ამაზე ადრე თუ შემეძლო ძალიან მეჭხმაღა რეაქცია არ მაქვს ამაზე, რომ აი ხო ნუ რას ისულელი ახლა კაი არის ლაკი სულ მე რამეს ხარ ვიჭხუბებთ. გესმით? ეს რაღაცები გახდა ჩემთვისაც მიუღებელი, რომ როგორ შეიძლება იმ სისულელებზე ვიჭხუბოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ შეიძლება მაგალითად ისეთ რაღაცებზე ჩხუბი მოთმენა, რაც ეხება ფიზიკურ შეხებებს და მრავალ კიდე სხვა რაღაცას რა. ეს სხვა რამეა ხალხო და ადე კიდე ჯვარი გწერია მსგავსი რაღაცების ატანა და მოთმენაზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია და არ არსებობს. გამორიცხულია. დარწმუნებული ვარ საკუთარ თავში, რომ ამის პატიება უბრალოდ შეუძლებელია ეხლა, რომ დღე-დღე ცემის ქვეშ ვიყო და მე რა ვქნა ოჯახი თუ რაღაც არა. მე არ მივეკუთვნები იმ კატეგორიას, რომელიც აბა ოჯახს ხო ვერ დაანგრევს, ნებისმიერ დრო შემიძლია ოჯახის დანგრევა, თუ მივხვდები, რომ უკვე შეუძლებელია და სანამ ჩვენ ამ რადიკალურად ჯოჯოხეთის გზაზე მივიდოდით, მანამდე დავიწყეთ ცვლილებები, მანამდე დავიწყეთ ოჯახური რაღაცების გაგება, შეცნობა და რაღაცები და საბედნიეროდ გადავრჩით, რომ რაღაცა რადიკალურმამდე არ მივედით. მოდი დედიკო ერთი წუთით ჩემთან. ცემატყებაზე არ არის კაცო ლაპარაკი, მაგრამ რაც იყო იმის გამწვავებაზე ვსაუბრობ. ამიტომ რაღაცნაირად ამ შემთხვევაში უერთმანეთთოდ კარგად ვიქნებით, არ მომენატრება, არ მომენატრები, ანუ უკვე სხვა რაღაცები წამოვწიე წინ, როცა რაღაცებზე ვფიქრობდი, რომ მის გარეშე კარგად ვიქნები და მივხვდი, რომ მის გარეშე კარგად ვერ ვიქნები, მომენატრება, რატომ? იმიტომ რომ მიყვარს, იმიტომ რომ ჩემთვის არ არის ცუდი ქმარი, მაგრამ მოდი რაღაცებზე დახუჭე რა განსათვალები, აი რაც მაგალითად მე იმდენად სისულელები იყო ხალხო, აი ხა მართლა ბევრი სერიოზული რამეც ყოფილა, მაგრამ აი თუნდაც რაღაცა დაავიწყდებოდა მაღაზიაშიაც დავაბარე და და გავიწყდა და მე ხო მინდოდა და ანუ მივხვდი რომ დაავიწყდა და მორჩა, ამაზე აღარ უნდა ზედმეტი განხილვები. გესმით? ძალიან აქედან იწყება ხალხო პრობლემები და რაღაცნაირად ერთმანეთის გაგება უნდა შევძლოთ. თმენის ვალდებულებები გვაქვს, დიახაც, გვაქვს, ორივე მხარეს აქვს, იმიტომ რომ ხო რატო დავიწყე ხო ცვლილებები, იმიტომ რომ ერთმანეთისგან შორს აღარ გვეცხოვრა, ხო და ერთად უნდა ყოფილიყავით. ეს იყო ხო მთავარი, თორე რა პრობლემა იყო, აღხტებოდი დასრულდებოდა. მაგრამ შენ გემეტება დასასრულებლად, ეგ არის, საკუთარ თავს უნდა კითხო ეგ რა, გემეტება, არა, არ მემეტება, მივიღე პასუხი, მე ადექი გააკეთე რამე, ანუ რაზი ხარ, ვისელოდები, რომ რამე მოხდება ცვლილება ცაში თუ ვისელოდები. ეგ არის რა. წუთით. მე დავუსვი კითხვა, რას ვაკეთებ დოდონას ვიდეოებით, დოდონაზე საუბარი. გარდა იმისა, რომ არის იუმორი, რას ვაკეთებ, რითი გრძნობ თავს შეურაცხყოფილად, რატომ არის შენთვის ეს დისკომფორტი, მიხსნიდა რომ მე ვიღაცა რაღაცას დაწერს, მე უნდა გეწყინოს, მე ვიღაცა რაღაცას გაკადრებს, მე ამაზე უნდა გავგიჟდე, ეგეთი რაღაცები რა. რაც აბსოლუტურად მესმის, რა თქმა უნდა. მაგრამ ხო, მივიღეთ ყველაფერი გადავლახეთ, ყველაფერი გავიარეთ, ასე რომ ვთქვათ. იმამდე მივედით, რომ ხო, კარგი, ჩემი ფოტო თუ გინდა დადე იმ გარეკანზე, YouTube-ის გარეკანზე, მაგაზეც მივედით. მაგრამ ეს ყველაფერი ნელ-ნელა მოხდა რა, იყო რთული იყო.
მაგრამ ნელ-ნელა მივედით აქამდე, ნელ-ნელა გავაკეთეთ ყველაფერი, ხან წყენით, ხან ჩხუბით, ხან ხო კარგით, ხან ასე ისე მივიღეთ და გავითავისეთ უკვე და დღესდღეობით დადებითი ჭრილით შევცვალე ყველაფერი და შევცვალეთ ერთად, ამიტომ აღარ არის გამაღიზიანებელი, აღარ არის რაღაცა ძალიან ისეთი საკამათო და მით უფრო საჩხუბარი და უფრო მეტი პოზიტივი შემოვიტანეთ ერთმანეთის ურთიერთობაში რა, უფრო მეტად მაგალითად შეგვიძლია ვიცინოთ რაღაცებზე, ვიდრე ვთქვათ, აი ძალიან ადრე კრიზისული პერიოდი რო იყო, რომ რაღაცებზე ხო რა იყო რა ბევრი რამე და გადავლახეთ. გვაქვს ვალდებულებები, ოჯახია ეს არ არის ვარ კიდევ და დავიშალეთ თუ რაღაც არა თუ გიღირს მაშინ რაღაცე შენ უნდა შეიცვალო ოღონდ ეს იმას კი ანიშნავს რომ საკუთარ თავი უნდა დაკარგო არ არსებობს რაღაც არის რაღაც გაქვს ისეთი რისი მოშორება შეგიძლია მასაც ქონდა რაღაც რისი მოშორება შეძლო გესმით მაგრამ შენ თავი კი უნდა დაკარგო შენ თავს თუ დაკარგავ არაფერი არ გამოგივა ანუ მაინც ომი იქნება ხვდებით ყოველ წამს შეგვიძლია რაღაცას ვიკაბათო და ჩვეულებრივი ამბავია ხალხო მაგრამ ეს იმას ანიშნავს ადრე თუ ვიბუტებოდი ამაზე შევა 2 დღე ეგრე მევლო ახლა ასე აღარ არის მეტი საქმე არ მაქვს ხალხი გავიფუჭო ახლა რატომღაც აი 5 წუთით გადამივლის და გესმით რატო გავიფუჭო ხასიათი გაწყობა რამდენი წელი უნდა ვიცოცხლო მიღირს დრამა არ მიღირს მე ცხოვრება მიხარია მე მხიარული ადამიანი ვარ მე მინდა რომ მისაღები ვიყო საკუთარი თავისათვის და მინდა რომ ჩემი აი ეს ძალიან ბევრი შიგნიდან რაც პოზიტივი შევძლო გამოშვება და მინდა რომ ყველასთვის ვიყო ჩემი ანებისთვის ვიყო იმ ადამიანებისთვის ვიყო ვისაც ვუყვარ ისეთი როგორიც ვარ ჩემი ძალიან ბევრი პლუსით და ასევე ძალიან ბევრი მინუსით მაგრამ ასეთი ვარ ასეთი დავიბადე და მადლობა ღმერთს რომ ბევრი რამ შევცვალე ჩემს თავში კიდე მაქვს ძალიან ბევრი სამუშაო ამიტომ ვიმუშაოთ საკუთარ თავებზე იმიტომ რომ სხვანაირად არაფერი არ გამოვა ისეთი მიმიღოს როგორიც არის ამის სახელი ძალიან მარტივია მიგიღო შენთან არის ერთად ცხოვრობთ მაგრამ შეგიძლია გააქვს უნარი რომ რაღაცები უკან დახიო რა აი რაც ძალიან დიდი სისულელეებია და იმიტომ რომ ოჯახია ოჯახი ბევრად მეტად რთული სამართავია ვიდრე გავიარეთ ვაკის პარკში შეყვარებულები ვართ თუ რაღაც გემშვიდობებით მადლობა რომ მიყურეთ